ჩაგარი თორე ვაიჭეთ თან მოდი წემი მკნარე ბაკაჩუნა დავიწყოთ გადაღება დავიწყოთ მოგესალმებით მეგობრებო მე დავითი ვარ ეს სქელთავა არსება არის თორი ჯიშთ ამერიკული ბული ესეთი კიდე 4 მყავს სიფინეტასა იკოფრეა ისინი ამერიკული ბულები არიან ვინც არ ძით გეტყვით რომ მე და თორი დავდივართ კახა სკოლაში, კახა კვირიკაშვილთან, იმიტომ რომ რაღაც საქციელები გამოსასწორებელი გვაქვს, ცოტაში დელი უკრავს და ცხოვრებისეული გამოსილივი და გამომდინარე თორს რაღაც ჩიშები აქვს, და მაგ ჩიშებს გუსწორებთ. ხო და დღეს მესამე ეპიზოდი გვაქვს, ვისაც ძველი ეპიზოდები არ გინახავთ, აგერ იქნება პლეილისტი და შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. დღეს ძალიან სახალისო ვიდეო გამოვიდა. თორი შეხვდა კახას ცუგოებს, კახას ყავს ამერიკული სტაფორდშირული ტერიერები, მე მგონი კახასაც 5 ყავს თუ 7 თუ არ ვიცი. კახასაც ბევრი სტაფი ყავს. ხო და მოკლედ როგორც გითხარით, დღეს თორი კახას ცუგოებს ხვდება და მოკლედ ძალიან სახალისო ვიდეო გელოდება წინ, ასე რომ ბევრს აღარ მოგაწყენთ და უყურეთ ვიდეოს. მოგესალმებით, მე და ჩემი გოგოები, დღეს თორის სურპრიზი უნდა მოუწყოთ, რომ მოვა ბევრი უნდა ვეთამაშოთ და გავერთოთ. აბა ნახოთ. აჰა. არ კორექტორი აინტერესებს ასე. თორი, არა, ხა ალბათ ჩემ გარდა ყველაფერი აინტერესებს, ბიჭო. დღეს აინტერესო დღე გვექნება. მოკლედ, არსად არ გამიჟღერებია და ეხლა პირველად გაიგებს ჩვენ მაყურებელი, რომ დიმო, ჩემი ძაღლი. ჩათვალე არის ჩემი ნომერ პირველი, ასე ვთქვათ, მარჯვენა ხელი და ასე ვთქვათ, ჩემეული სოციალიზაციის მართვა დავიწყოთ კიდე სხვა კუთხით რა ასე ვთქვათ რა. ამაში ასე ვთქვათ, მოგვეხმარება დიმუ. სანამ დიმუს მოვიყვან ერთ წამი დამელოდე. დარამ პატარა საჩუქარი. ვაუ. აჰა. კახა სკოლა, მისტერ კახა სკოლა. დიდი მადლობა. ჩუგო თორი. ესე ყორელიო. ო, სიფრით იგინება სხვათა შორის, ეგრე იგინება ეს გვერდზე, ზუსტად იგივე ნაკეცები აქვს. წერი დომინაცია რეალურად. კი. იმ უასწავლის რომ, ანუ ეუბნება რომ არა, ეს არ უნდა დაარ. ამ შემთხვევაში იდეალური არის ზოგადად რომ ჩვენ მივცეთ თორის შენში. რომ დიმუს, ანუ ორივე მიცონენ რომ ჩვენ ვართ ლიდერები და ჩვენ უკრძალავთ ფიქსაციას. ხშირ შემთხვევაში ძაღლი რომ ძაღლს ასე ვთქვათ, დომინანტება ის მეორე შეიძლება დაჩმორდეს ან რაღაცა გავს. აი დიმუ ზუსტად იმიტომ არის, აი ტიპი რომ არ ჩმორდება, არ ან მოკლედ არ ფუჭდება რა. ჩინ სკელთავა ხარ? დითო გოჩი. ეს საყარელი და ვაფშე ხანაი ვიგა ისე და ხელწოდება. სახში ესე დომინანტება ხოლმე ხვევებს? კი. იგივენაირად. და გაზდის. აი სახში მაშინ შემნა ჩაერიო. სახში უკვე უნდა ჩაერიო და აი ორი თითის შესწორებით? აი ეგეც შეიძლება, ან რაღაც დისკომფორტი შეიძლება მივიხვდე და უჩქვიდო ცოტათი. დაიწყეს თორი ყურებს უკარო გადაკეცავს ხოლმე. კაცი, ბიჭო, კაცი. იმ მაგარ ფორმაშია. ჩვენ წარმოიდგინე ორი თვის ნამშობი არის. აა, ვიდა მოიწ. აჩირა, ბა, შეიძლება საყურები ადგილი. აჰა, ორი, ოჰო. თორი წავიდა. დაკიმარა. ინარი, მოხერების მოწოვა. აა. დღეს მიქსის გავაცნობ და. არ ვაპირებდი დღეს ძალიან ეტაპობრივად მინდა ხოლმე. ხო, ნახოთ პრინციპში უკვე გამოვიყვან. ხო? თიმუსთან ერთად? თიმუს იქნება? ხო, ხო, ხო. მითხულობ წორე. კი. შეიძლება გამოვიყვანო? ხო, აშკარა. აი, მოვიყვან.
მოდი ნიქსი. მოკლედ ნიქსი არის ზე აქტიური. აგე? ტაპასი. ხე უკვე დაალება თავი. ხო გითხარი? რომ აზრიანა. ხო, ნიქსის და აზრიანა. ისე მაგარი ჯიგარია, მაგრამ აი მას ნუ მიზარ, ნუ დამჭაგრავ ეგეთი ტიპი არის. ცოტა მორიელი გოგოა. ნიქსი, ხმა? ხოჭე. ხო? კი, კი. თორი ხმა? ხოჭა! თორი, გინდა ჰერას გაგაცნობა რემ და ჩემი გოგო მოკლედ არჩი. მოდი ჰერა. ეს არის ჩვენი ამერიკელი ქალბატონი. ეს არის ხეგუ და მეკითხა. მოკლედ ნენელა ის მიზანი რომ თორი აქ ბედნიერი იყოს. მე მგონი მიღწეულია რა. ო, აღარ ნერვიულობს. მაგრადას. რაც მინდოდა რეალურად. კი, მაგრამ თავარია რომ მე კიდე რაც დავგეგმეთ სხვადასხვა ადგილები და ასე შემდეგ. თორი, ოპა. თავი, ეხლა ის რაღაც გავაკეთოთ. მე და შენ გავიშალოთ. აკეთე, დავგეთ და თან მოდი ბძანება გავაპრაქტიკოთ და თან რეალურად კიდევ ნახოთ კონცენტრაცია როგორი გვაქვს. თორი, მოდი. ოჩა, ოჩა. კარგი ვიდეო. დიმო. თორი, მოდი. მოდი. კარგი გოგოა. ეხლა ეხლა ამათ დაუძახე შენ და მე მაგა დაუძახე. დიმუ, ჰერა. თორი, ჰერა, ნიქსი. მოდით. Level up. ხოჭა, ახსოვს წავედით, წავედით რომ განვიხილეთ ერთხელ. ეს თი რაღაცა, ნახე? დიმუ, ჰერა, წავედით. ხოჭა. ხოჭა, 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 ხოჭა. ნიქსი, წავედით. ნიქსი. თორი ახტი, ახტი. ხოჭა, დაჯერ. ხოჭა. ეს. კარგი ბიჭი და გოგოები ხართ. ბიჭი და გოგოები ტერმინი ჩემთან გაჯერინილი მაქვს უკვე. არმეშო. თავარია დედალს და მამას. არმეშო, ლობიტი რომელი უნდა იყოს. მივეჩვიე. ბიჭი და გოგოები, ხო? აა, წავედით, აბა. წავედით. ოჩა, ნიქსი მოდი. წავედით. აი, ფაი, მოდი, მოდი. წავედით. დავო. ოჩა. დავით, იდეა მაქვს. რა სიტყვი, რომ გამოვიტანოთ ის, აი, არ ვიცი, ფიშკებს თუ რაღაცას ეძახიან. ახტი? ოჩა, ნიქსი. ახტი? დიმო, ახტი. ოჩა. ახტი. კარგი. ოჩა, თორი, ოჩა. ახტი. ნიქსი, ახტი? ოჩა. ახტი. ახტი. ნიქსი, ახტი? ოჩა. კაი, ხო? ახტი. კომიდან კერძე. მე დამამა, დამამა. დავით, დავით. მიდი. ოჩა. აბა ერთი ბოლო ისიც სადოთ. ამასაც თუ გაკაჭავს. გაკაჭავს, გაკაჭავს. ეს აღარ მიცდი ამდენი, ხუთი კი. დავით, მიდი. ოჩა. ბუ. ოჩა, მიდი. მოდი. მოდი, მოდი, ახტი, ახტი, მიდი, ახტი, მოდი, ახტი, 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 მოდი. ჰა, დავა, წასე. ესეთი კაი შეხვედრა და ძაღლებთან უნდა გონიტოს არის ხონია. ეს კაი გამოცდილება, მითუთ ეს გუგოიცი, გამოეწოდა. გუგოიკი უკვაც. რა ვიცი, ანუ ეხლა მე რასაც ვატყობ არაპროფესიონალი თვალით, ბევრად ბედნიერი, სიპათიც და ემოციით შემოდის ახლა აქ, ვიდრე პირველ დღეს მოვიდა. კი, როგორ შემოდიო? ნიქსაჯე. გასახით იყურებოდა პირველ დღეს. ახლა ვიყოთ. თუ გახსნილია და თავისუფალია და. კი. და დიმუშე მიყვარდა აქვე ვიყე. დიმუსაც შეუყვარდი აშკარად. და კარგია რომ რაღაცა ასე ვთქვა ჩვენ მიზანი რაც გვაქვს, დიმ, ისა ნიქსი. ერთი წუთი ვიღებთ ვიდეოს დაჯერე. ხო, ხო და. თორი. მიზანი რაც გამოთავრობა უყარდეს და რაღაცა კარგად გზონდეს და რას თავარია. ყველაზე დიდი გამოცდილება არის ძაღლისთვის, ნები აი რომ როდესაც მოიყვან ძაღლს, აუცილებელი არის ის თემა რომ თქვენი ძაღლი მხოლოდ და მხოლოდ პირველ ეტაპზე განსაკუთრებით აურთიერთობოთ
ასე ვთქვათ, სწორად აღზრდილ ძაღლებზე, თორე. სხვა შემთხვევაში გვერდითი მოვლენები არ დააყოვნებენ. კი, ჩვენ ცუდი გამოცდილება გვაქვს მაგის და შესაბამისად რაღაცა. აი, ხო კიდე ჩემი ბიციელი და აი ესე რომ ჯუმუჯინი აღარ მეჭუბება. აგი? ხოჭა. მოგლეთ, კარგია, გავერთეთ, ვიხალისეთ და ყველაფერმა ჯიგრულად ჩაიარა. მოგლეთ, ესეც ესე. აბა, დროებით. დაგაპაკა. იმედი მაქვს მეგობრებო მოგეწონათ ვიდეო. თორი ძალიან გაერთო ყოველ შემთხვევაში. ახალი გოგები გაიცნო და ფსიფის არ უთხრათ. თქვენც უკვე შეატყობთ ყოველი ეპიზოდის შემდეგ თუ როგორ უკვე გაშინაურებულია თორი მაგ გარემოში, უფრო მშვიდად არის, უფრო მოწონს იქაური სიტუაცია და მოკლედ გამოსწორების გზაზე ვდგავართ. თორი რამის ხოლმე დამატებდით? შეგახსენებთ მეგობრებო, რომ არ დაგავიწყდეთ ახლის გამოწერა. უმეტეს ნაწილს არხი გამოწერილი არ გაქვთ და ძალიან გთხოვთ ახლი გამოიწერეთ. მადლობა ვიც გამოიწერთ. Subscribe-ის შემდეგ იმ ზარის გლახსაც მიაჭიროთ ხელი, რომ არ გამოტოვოთ ვიდეოები, notification მოგივათ. თუმცა Instagram-ზეც გაცნობებთ ხოლმე სტორების სახი და იქაც გამოვყევით, იქიდანაც გაიგებთ არა მარტო YouTube-ის ვიდეოს დადებას, არამედ ყვა ყოველდღიურ კონტენტსაც ნახავთ და შემდეგ ეპიზოდში ძალიან საინტერესო რაღაცები გველოდება. ასე რომ ეგეც არ გამოტოვოთ და დღეისთვის ამით დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დროებით. თორი. რამის ხოლმე დამატებდი? მადლობა. კეპჩი. ო, ო, ბარშავდე, ბარშავდე, ბარშავდე.